მოდი ახლა აქ ვილაპარაკოთ რაშია საქმე. ცველი აქ, აი აქ. ანუ წინ მიწევ სოლაზია დაიკეტა, ესე გაიხსნა. ძალიან კაი ყოჩაღი და თითზე აი კარგად ედება, კაი ჭრილები აქვს. კონდახი რავი, მგონი წიფლისაა, ფერი ეგეთი აქვს, პლასმასი არ არის, თუ არა პლასმასი არა. რაღაცა დაპრესილი NDF-ისავით არის რა. ხი არ არის. ხი არ არის, რაღაცა, არ ვიცი. დაპრესილ NDF-ს აგავს, შეიძლება ხეც იყოს, არ ვიცი, აი რა, ჭრილი აქვს. უკან რეზინი უყენია, აი ესეთი, თავისი დარტყმა რო ჩაყლაპოს, ეგეთი რამეა. ყბაზე ჩამოსადები, ანუ აი ესე რო დაუმიზნოთ. ეს ზემოთ ქომოთ მოძრაობს. აქ ჭანჭიკი აქვს, ამას დაუშვებთ. თუ გინდა ცოტა ზემოთ აუნწეთ, ან მეორე სათადარიგო კი არა, სხვანაირი მოყვა შეგიძლია ის დაუყენოთ და ის გამოიყენოთ. უკან აი აქ სამიზნია, ის არის რა ქვია, ღვედის დასამაგრებელი აქვს და წინ აქ აი აქ ღვედის დასამაგრებელი. ანუ რო ხარჯზე გადაეკიდოთ. კიდე ერთხელ ვთქვი, აი ესე მდგომარეობაში თოფი არის მაგარი მძიმე.